ქრონიკა FM თამუნა აბშილავასთან ერთად. შინაგან საქმეთა სამინისტროში ქობულეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის რევაზ კარალიძის დაკავებასთან დაკავშირებით პირველი კომენტარი გაკეთდა პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ამ წუთებში დასკვნით შეხვედრებს მართავს. პირდაპირ ეთერშია რადიო იმედი საინფორმაციო გამოშვება ქრონიკა FM სტუდიაში მუშაობს თამუნა აბშილავა. ბუტარობაქიძის მკვლელობის საქმის არსებითი განხილვა ამ წუთებში იწყება. აღნიშნული გადაწყვეტილება მოსამართლემ თბილისის საქალაქო სასამართლოში გუშინ გამართულ წინა სასამართლოს ხდომაზე მიიღო. საქალაქო სასამართლომ ბრალდებისა და დაცვის მხარის მტკიცებულებების სრულად დასაშვება ცნო, მათ შორის ერთ-ერთი ბრალდებულის ირაკლი ფირცხალოვას მიერ მოპოვებული მკვლელობის ადგილზე გადაღებული ვიდეოფირი სასამართლომ დასაშვად მტკიცებულებად მიიჩნია, თუმცა ბრალდების მხარე მის აცილებას მოითხოვდა. ამასთან პროცესზე ყველა ბრალდებულმა ერთხმად უარი თქვა საქმის ნაფიცი მსაჯულების პირობებში განხილვაზე წინა სასამართლოს ხდომაზე. ორმა ბრალდებულმა დავით იაშუმა და ზურაბ მიქაძემ ადვოკატების მეშვეობით დააყენეს შუამდგომლობები, რომ მათ მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნა შეწყვეტილიყო, თუმცა სასამართლომ აღნიშნული შუამდგომლობები არ დააკმაყოფილა. შინაგან საქმეთა სამინისტროში ქობულეთის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილის რევაზ კარალიძის დაკავებასთან დაკავშირებით პირველი კომენტარი გაკეთა. როგორც უწყებაში გამართულ პრესკონფერენციაზე შინაგან საქმეთა სამინისტროს პრესსამსახურის უფროსმა ნინო გიორგობიანმა განაცხადა, კარალიძის აყვანა დიდი ოდენობით ქრთამის აღების ფაქტზე მოხდა. ძიებამ დაადგინა, რომ ქობულეთის მუნიციპალიტეტის საკრებულოს თავმჯდომარის მოადგილემ რევაზ კარალიძემ, რომელიც ამავდროულად იყო ქობულეთის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ქონების განკარგვის აუქციონის ორგანიზების მუდმივ მოქმედი სააუქციონო კომისიის თავმჯდომარის მოადგილე, მისივე თანამძრახველთან წინასწარი შეთანხმებით ქობულეთის მუნიციპალიტეტის საკუთრებაში არსებული ეგრეთ წოდებული ეკოპლაჟის ფიჭნარის ტერიტორიაზე მდებარე 6000 კვადრატული მეტრი ფართობის მიწის მასივის გასხვისებისა და შეღავათიანი საინვესტიციო პირობის დაწესებაში თანამდებობრივი ავტორიტეტის გამოყენებით დახმარების საანცვლოდ ქრთამის სახით მოითხოვა 120,000 ლარი. მოლაპარაკების პროცესში კარალიძემ და მისმა თანამძრახველმა მიწის შესყიდვით დაინტერესებულ პირს აღნიშნული თანხის ავანსის სახით წინასწარ გამოართვეს 30,000 ლარი. რა დროსაც ორივე მათგანი ქრთამის აღების ფაქტზე სამართალდამცველებმა დააკავეს. კარალიძე ამჟამად ბათუმიდან თბილისში მოდული შენობაშია გადმოყვანილი, განცხადებას აკეთებს მისი ადვოკატი გოგიტა გაბაიძე. მას ქრთამი არ აუღია. ჩვენ საქმის მასალები ჯერ არ გადმოგცემია და ხვალ გადმოგვეცემა, ვინაიდან არის რაღაც მოცულობითი, მაგრამ აქ ბრალის მიხედვით ვიმსჯელებ, მითითებულია, რომ ვიღაცამ აიღო ქრთამი და ამისთვის უნდა გადაეცა შემდგომ კიდევ ვიღაცას უნდა გადაეცა და დანარჩენი დასკვნა თქვენ გააკეთეთ, მაგრამ მიგვაჩნია, რომ ეს არის უფრო პოლიტიკური მოტივი. ახლა მოგეხსენებათ საკრებულოს თავმჯდომარის მოცილება, უფრო მარტივი გზა მისი მოცილების ხელისუფლებიდან. ასე რომ თავად დაკავებული ბრალს არ აღიარებს და დაკავებას პოლიტიკურს უწოდებს. ბათუმში დაკავებული არასამთავრობო ორგანიზაცია საქართველოს კორუფციასთან ბრძოლის საინფორმაციო ცენტრის ხელმძღვანელი მერაბ ღოღობერიძის სასამართლო პროცესი დღეისთვის გადაიდო. მოსამართლემ სამართალდამცავების მტკიცებულების წარდგენისთვის დამატებითი დრო მისცა. სასამართლო პროცესი ამ წუთებში იწყება. შეგახსენებთ, რომ კვირას ნაციონალური მოძრაობის პრაიმერის პარალელურად მიმდინარე აქციაზე დაკავებული კიდევ ერთი პირი მერაბ გორგაძე სასამართლომ 100 ლარიანი ჯარიმის სანაცვლოდ გაათავისუფლა. ქრონიკა FM თამუნა აბშილავასთან ერთად. 12 არასაპარლამენტო ოპოზიცია საერთაშორისო ორგანიზაციებისა და ქართულ არასამთავრობო ორგანიზაციების წარმომადგენლებს შეხვდება. შეხვედრა ამ წუთებში იწყება და საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით ჩაშლილი მოლაპარაკების საკითხს განიხილავს. კომენტარები გაკეთა შეხვედრამდე, როგორც თავისუფალი საქართველოს ლიდერმა კახა კუკავამ განაცხადა, არასაპარლამენტო ოპოზიცია გააგრძელებს საერთაშორისო ორგანიზაციებისა და დიპლომატიური კორპუსის წარმომადგენლების ინფორმირების აღნიშნულ საკითხთან დაკავშირებით. ჩვენ შევეცდებით მათ აუხსნათ, რომ საქართველოში მიმდინარეობს არჩევნების გაყალბებისათვის უკვე ტოტალური მზადება. პირველ რიგში ამ არჩევნების გაყალბებისთვის მზადება მიმდინარეობს ინტერფრაქციული ჯგუფის მიერ, რომელმაც მოარგო უკვე საარჩევნო კოდექსი ქართული ოცნების პარტიულ ინტერესებს და სავარაუდოდ მიმდინარეობს ახლა იქ სადღაც ყალბები ულეტინების ბეჭდვას ალბათ კალბატონი იმერგიშვილი ხელმძღვანელობს, ამისი გამოცდილება გააჩნიათ მათ, ადმინისტრაციული რესურსების მობილიზებას შესაბამისი უწყებები ახორციელებენ, ამიტომაც აუცილებელი არის დროულად ჩარევა. ახალი მემარჯვენეების წარმომადგენელი მამუკა კაციდაძეს აკეთებს განცხადებას შეხვედრამდე. პარლამენტო პოლიტიკურმა პარტიებმა დაიწყეთ მოქმედება, რომ ეს ინფორმაცია მივაწოდოთ და გავაცნოთ ყველას. გვინდა რომ ქართული ოცნება დაფიქრდეს იმ არასწორ საქციელზე, ამაში დავიხმაროთ ყველა აბსოლუტურად, რომ შეთანხმებული კონკრეტული პოზიციის სამხრივად დარღვევა არაფრით არ მატებს ღირსებას არც მათ და რაც თავარია ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ აყენებს დემოკრატიულ და თავისუფალ საარჩევნო გარემოს.
არასაპარლამენტო ოპოზიციას მხარდაჭერა საპარლამენტო ოპოზიცია უცხადებს დავით არჩიაშვილი საუბრობს. ამ მოლაპარაკებების დაწყებაც და შეწყვეტაც იყო სახელმწიფო გუნდის პასუხისმგებლობა. საპარლამენტო ოპოზიცია მონაწილეობდა და კვლავაც არის მზად მონაწილეობა მიიღოს ამ მოლაპარაკებებში და გაითვალისწინოს არასაპარლამენტო ოპოზიციის მოსაზრებები. დანარჩენი, ასე ვთქვათ, ბურთი და მოედანი არის სახელმწიფო გუნდის მხარეს. შეგახსენებთ, რომ აზრთა სხვადასხვაობა საარჩევნო გარემოს გაუმჯობესებასთან დაკავშირებით მემორანდუმმა გამოიწვია. პოლიტიკური პარტიების ფინანსური მონიტორინგის სამსახური საქართველოს საპრეზიდენტო არჩევნებთან დაკავშირებით ამ წუთებში დასკვნით შეხვედრას მართავს. საკითხი შეეხება საარჩევნო სუბიექტებისთვის ახალი რეგულაციებისა და ვალდებულებების დაწესება. შეხვედრას ესწრებიან ცენტრალურ საარჩევნო კომისიაში რეგისტრირებული ყველა ის პარტია, რომელთაც გააჩნიათ საპრეზიდენტო კანდიდატის წარდგენის უფლება და დარეგისტრირებული საინიციატივო ჯგუფები. ქრონიკა FM თამუნა აბშილავასთან ერთად. თურქეთში ქართული ძეგლების სარესტავრაციო პროცესში ქართული მხარის მიერ წარმოდგენილი ექსპერტები უშუალოდ ჩაერთვებიან შეთანხმება ამის შესახებ თურქულ მხარესთან მიღწეულია. როგორც ჟურნალისტებთან საუბრისას კულტურისა და ძეგლთა დაცვის მინისტრის პირველმა მოადგილემ მარინე მიზანდარმა განაცხადა, სატელეფონო საუბარი საქართველოსა და თურქეთის კულტურის მინისტრებს შორის გაიმართა, რადგანაც მიღწეულია შეთანხმება იშხნის სარესტავრაციო სამუშაოებში ქართველი სპეციალისტების ჩართულობის შესახებ. ქართველი სპეციალისტები კვირაზე მეტია თურქეთში იმყოფებოდნენ. დელეგაცია მესამედ გაემგზავრა იშხნისა და ოშკის მოსანახულებლად და ადგილზე გაეცნო არსებულ ვითარებას. ქართული კულტურული მემკვიდრეობის ძეგლზე სარეაბილიტაციო სამუშაოების დაწყებას თურქული მხარე წლის ბოლოს ვარაუდობს. ეროვნულ სასწავლო ცენტრ კრწანისში ქართულ ინსტრუქტორთა გადამზადების პროგრამა დაიწყო. თავდაცვის სამინისტროს ინფორმაციით პროგრამის ფარგლებში 4 სასწავლო კურსია დაგეგმილი. უმცროს ოფიცერთა მომზადების, მცირე ქვედანაყოფის ლიდერის, საბრძოლო მონადირისა და ფორმალური ინსტრუქტორის. თითოეული სასწავლო პროგრამა სხვადასხვა პერიოდს მოიცავს. ქართულ ინსტრუქტორთა გადამზადების პროგრამა ამერიკელი საზღვაო ქვეითების დახმარებით პირველად ხორციელდება. სამხედროთა ჯგუფი გადამზადების შემდეგ ეროვნულ სასწავლო ცენტრში მივლენილ სამხედრო მოსამსახურეებს გაწვრთნიან სწავლება, თეორიულ და პრაქტიკულ მეცადინეობებს მოიცავს, ძირითადი ყურადღება ტაქტიკურ მეცადინეობებს დაეთმობა. და გამოშვების ბოლოს კიდევ ერთი ინფორმაცია მსოფლიო საფოსტო კავშირის ხარისხის ფონდმა საქართველოს პოსტის მსოფლიო საძიებო სისტემაში ჩართვის პროექტი დაამტკიცა. პროგრამის ქსელში ჩართვის შედეგად საქართველოს პოსტის მომხმარებელს საშუალება ექნება მიიღოს დროული და ზუსტი ინფორმაცია მსოფლიოს მასშტაბით 192 ქვეყანაში გზავნილის მონაცემების შესახებ. ასევე ამ პროგრამის საშუალებად მოხდება ქვეყნებს შორის ანგარიშწორება. აღნიშნული პროექტის აღსრულება ეტაპობრივად 2013 წლის სექტემბრიდან დაიწყო. საქართველოს პოსტის მსოფლიო საფოსტო ქსელში ჩართვის საკითხი მსოფლიო საფოსტო კავშირის მომსახურეობის ხარისხის ფონდი სამეთვალყურეო საბჭომ 2013 წლის 12 ივლისს განიხილა. განმარტება საქართველოს პოსტაში გაკეთდა. ამგვარი გახდათ უახლესი ინფორმაცია ამ დროისათვის. რადიო იმედის მორიგი საინფორმაციო გამოშვება ეთერში 12 საათსა და 30 წუთზე გავადროებით.